ჩემპიონთა ლიგის მატჩი, სადაც მილანმა ტოტენჰემს უმასპინძლა, ლონდონელების მინიმალური გამარჯვებით 1-0 დასრულდა მატჩი, საკმაოდ დაძაბული და სანახაობრივი გამოდგა. ლიგის მატჩი გაიმართა სან-სიროზე, სადაც მილანმა ლონდონის ტოტენჰემს უმასპინძლა. შეხვედრა მასპინძლების უპირატესობით წარიმართა, თუმცა მილანელებმა გოლის გატანა ვერ მოახერხეს. შეხვედრის მე-80 წუთზე ტოტენჰემის წამოწყებული კონტრშეტევა პიტერ კრაუჩმა გოლად აქცია და მატჩის საბოლოო შედეგი დააფიქსირა. მატჩის შემდგომ პრეს-კონფერენცია გამართა ტოტენჰემის მთავარმა მწვრთნელმა ჰარი რედნაპმა. გუნდის თამაშით კმაყოფილი ვარ, ფეხბურთელებმა მითითებები ზუსტად შეასრულეს. სან-სიროზე თამაში ყოველთვის რთულია და ბედნიერი ვარ, რომ მნიშვნელოვანი გამარჯვება მოვიპოვეთ. მინდა აღვნიშნო ასევე მეტიო ფლამენის უხეში თამაში. ვიდეო პირის ყურებისას ნათლად ჩანდა, რომ მას თავისუფლად შეეძლო მოეტეხა ფეხი ჩორლუკასთვის. ასევე აღსანიშნავია გადუზოს ჩხუბი ჯოჯორდანთან. იმედია უეფას წარმომადგენლების შესაბამის ზომებს მიმართავენ. მიუხედავად გამარჯვებისა, ჯერ ყველაფერი დასრულებული არ არის. ტოტენჰემსა და მილანს შორის განმეორებითი შეხვედრა ორ კვირაში ლონდონში შედგება.